Projekt ist Achalgazrdebis Idea Pots Parglebshi Morigi Sainformatsio Sakhi Shekhvedra College Pazishis Studentebtan Gaimarta. Shekhvedra Kitkva Pasukhis Rejimshi Mimdinareobda. Projektis Khemtsvanelebma Akhali Ideebi Moismines da Imsjeles. Tu rogor unda Mokhtnen Aghnishnol Projektshi da rogor Ganakhortsielon Sazogadoobis Ketelkheobaze Orientirebuli Innovatsiuri da Urbanuli Projektebi. Projekti Achalgazrdebis Idea Pots Miznad Isakhavs Poteli Achalgazrdebis Chartulobis Gazrdas Adgilobrivi გადაწყვეტილების მიღების პროცესში. ვაგრძელებთ შეხვედრებს პროექტთან დაკავშირებით, რომელსაც ქვია ახალგაზრდების იდეა ფოტს. Ძალიან მიხარია, რომ ჩართულობა იგრძნობა იმ ადამიანების მხრიდან, რომელზეც არის გათვლილი ეს პროექტი, გულის 15-დან 30 წლამდე ახალგაზრდებს. Იგრძნობა, რომ არის ინტერესი და მოტივაცია, რომ შეცვალონ გარემო, უფრო მეტად იყვნენ ჩართულები, იფიქრონ იმ გარემოს შეცვლაზე, რომელშიც არიან. ეს კატეგორია, ეს სეგმენტი ავიღეთ იქიდან გამომდინარე, რომ ფიქრობთ, რომ ყველაზე მეტად სწორედ ეს ადამიანები გაედინებიან ქალაქიდან და ამ საკითხზე ჩავთვალეთ, რომ ამ კუთხით მუშაობა იქნებოდა მნიშვნელოვანი. თუ ეს ახალგაზრდები, ჩვენ ახალგაზრდები უფრო მეტად ვიფიქრებთ და ვიზუმებთ ჩვენ ქალაქზე, ფიქრობ ეს მთელი ქალაქისთვის იქნება სარგებლის მომტანი და ყველა ასაკის ადამიანს გაახარებს. Ასე რომ ის უკმაყოფილება, რომელიც თავიდან იყო ასაკურ შეწყვეტასთან დაკავშირებით, ალბათ გაქრება, თუ გექნება შედეგი. ეს არის მთავარი მიზანი ამ ახალგაზრდების ჩართულობა. მეორე მთავარი მიზანი არის მცირე ინფრასტრუქტურული პროექტების მოძიება, რომელსაც ფიქრობთ, რომ საგზნობლად შეუძლია შეცვალოს ფოთში გარემო, იმიტომ რომ ფოთი არის უნიკალური ქალაქი, რომელსაც ასეთი კრეატიული ინოვაციური იდეები ძალიან მოუხდება და გვაქვს ამის იმედი, რომ ჩართულობა იქნება და სწორედ ასეთი იდეები წამოვა ახალგაზრდებისგან. სიმართლე გითხრა, ჩვენც მოუთმენლად ველოდებით ხოლმე დღის ბოლოს, რომ შევამოწმოთ ახალი იდეები უკვე მოდის და ბევრი ძალიან საინტერესო ინოვაციური იდეა 20 ოქტომბრამდე გაგრძელდება ხმის ან იდეების შემოსვლის პროცესში. შემდგომ ადრიანი ვადაგვექნება, რომ გადავარჩიოთ შესაბამისობაში არის თუ არა კონკურსის წესებთან და უკვე ოქტომბრის ბოლოდან გავა ხმის მიცემაზე. ყველა პროექტი გამარჯვებულები, ვინც ან 300,000 ლარის მოცულობაში ჩაჯდება ეს პროექტები, საბოლოოდ ფორუმი, ახალგაზრდული ფორუმი მოეწყობა და იქ მოხდება მათი პრეზენტაცია და 2020 წელს ქალაქის მუნიციპალიტეტი ამ ყველაფერს განახორციელებს. მინდა ვთქვა, რომ ძალიან დიდი რესურსი არის დაგროვილი ახალგაზრდებში ამ ქალაქში და ეს ყოველდღიურად ჩანს იმ იდეებში, რომელიც შემოდის. ჩვენ ვაგრძელებთ შეხვედრებს, ახლა კოლეჯ ფაზისში ვართ, სადაც სიტყვა ინოვაცია ფიქრობ არავის არ უკვირს, იმიტომ რომ ძალიან ბევრი საინტერესო ინოვაციურ პროექტებს ახორციელებენ და ველოდებით არაერთ საინტერესო იდეას. ან რაც უფრო მრავალფეროვანი გახდება ჩვენი ქალაქი. აი ეს თუნდაც ის სტერეოტიპები რო დავამკვირდოთ, რომ პენსიონერების ქალაქი უფრო მეტი სიხალისე, პოზიტივი რო შევმატოთ ქალაქს. თუ გინდა ის გზების დაგება იყოს, თუ გინდა ის კინოთეატრი რო იყოს, რაღაც ახალგაზრდული ეშხი რო შევმატოთ ქალაქს, ეს უფრო უკეთესი იქნება, რა თქმა უნდა. ჩვენთვის და ჩვენი მთავრობა რო იზრუნებს, თუ იზრუნებს ჩვენზე, ჩვენს ქალაქზე, ჩვენი ქალაქი იქნება ძალიან კარგი ქალაქი. იდეების მიღება 25 სექტემბერს დაიწყო და 20 ოქტომბრის ჩათვლით გაგრძელდება.